ფეხები მტკივალ დავდივარ. ყველა ბავშვი თამაშობს. მე ვერ ვთამაშობ. დაჭერებანას თამაში მიყვარს, მაგრამ ვერ დავბივარ. ზოგი ბავშვი ფეხებს მირტყავს და მაბრაზებენ და დამცინიან. მე გული მტკივალა ტირილს ვიწყებ. ჩემთან მეგობრობა არ უნდათ, იმიტომ რომ ვერ დავდივარ. მე სხვა ბავშვებს არ დავცინებ, იმიტომ რომ ეგ ცუდი საქციელია. მე ოცნებობ იმაზე, რომ მე და დაიკამ ფეხზე გავიაროთ. თავადაც პირველი ჯგუფის ინვალიდი 32 წლის დედა ბავშვებს მამობასაც უწევს. დიახ, ამ ანგელოზების ბიოლოგიური მამა არც კი ინტერესდება, მისი შვილები ცოცხლები არიან თუ მკვდრები. ჩემ შვილებს აქციურს ვხედავ, ჩემთვის ძალიან დიდი ჯოჯოხეთი არის. როცა შვილებს უყურებ, რომ დადიან, დარბიან, თამაშობენ და ყველანაირად ერთობიან და ჩემ შვილების ხედან და ასე უყურებენ, რომ არ შეუძლიათ და რა ძალიან მტკივა გული. ბიჭიაშვილების ოჯახი სიღატაკეში ცხოვრობს. სახურავიდან წყალი ჩამოდის, ფანჯრები ჩატეხილია. გატეხილ საწოლზე ზინავთ ბავშვებს. აქ არც მაცივარი და არც ტელევიზორია. საბრალო დაძმას ბევრჯერ მშივრებს დაუწინიათ, მაგრამ გონიერ ბავშვებს ერთხელაც კი არ უთხოვიათ დედისთვის რაიმე სყიდვა. ყველა დარს გულში იკლავენ. თუ ამ საბრალო დაძმას სასწრაფოდ არ ჩაუტარდებათ საზღვარგარეთ ოპერაცია, შემდეგ უკვე დაგვიანებული იქნება და გამოდის, რომ სიცოცხლის ბოლომდე ჯოჯოხეთ ურწვარებაში იქნებიან. ამ საბრალო ბავშვების ბედი ახლა მხოლოდ თქვენს ხელშია, ღვთისმიერო ადამიანებო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.